საქართველოში ნარკოტიკი ვრცელდება, ჩემო ძვირფასებო. არ შეეხოს ეს თქვენს ოჯახს, თქვენს ბავშვებს. ილოცეთ ამისათვის, ინატერეთ კიდეც, მაგრამ თუ მასთან იმოგობრებთ, აი უყურეთ ხელები რა ვქენი, მე გავიხსენი მისთვის და შემოუშვი და იმანაც მე თავის თავში შემიშვა. ჩვენ ერთნი გავხდით. ერთნი. რაც მე მაწუხებს, იმას აწუხებს, რაც იმას აწუხებს, მე ვაწუხებს. თუ ის დამნაშავეა, მე ყოველთვის დავიცავ მას, დამნაშავეს დავიცავ, იმიტომ რომ ჩემი შვილია, სხვა მინდა იცვა ჩემი შვილი. დამნაშავე, მაგრამ მე უნდა დავიცვა ის. ეს ამის იმედი უნდა გქონდეს მას. თუ რამე უჭირს, მე ვარ გვერდით და თუ რამე მიჭირს, ის ამყავს გვერდით. აი ეს განცდები უნდა შევუქმნათ და მაშინ იტყვი ბავშვთან მეგობრობა. თუ ეს განცდები არ აქვს, მაშინ მოჩვენებითია ყველაფერი. ერთად კი ვზრდივარ და ერთად ვჭამთ, მაგრამ მეგობრები არა ვართ. ერთმანეთისთვის დახურულები ვართ. ხო? სკოლაში მიმყავს და სკოლიდან მოყავს და მეგობარი ვერ გავხდით. ვერა. აგრე ბავშვი გამეზარდა, უკვე დიდია, მაგრამ უკვე გაუცხოებული მიდგას გვერდით. ვერ შევკადრებ და იმასაც არ სურს რომ რაღაცა გული გამიხარდეს. ეს არის მეგობრობა? მეგობრობა თანასწორუფლებიანობა, ორივენი ტოლები ვართ.